კლინიკიდან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ოცნების თავდაცვის ყოფილი მინისტრი უკვე წინასწარი მოთავსების იზოლატორშია, სადაც მას ბრალის დადგენილებას აცნობენ. ბურჭულაძეს 9-დან 12 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ადვოკატი ამბობს, რომ ის თავს უდანაშაულოდ ცნობს ირაკლი ღარიბაშვილის მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენელს, სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავებიან. სალომე ლაბაძე განაგრძობს საუბარს პირდაპირ ეთერში. სალომე, გისმენთ. დავიწყოთ იმით, რომ ეს პროცედურა ჯერ არ დასრულებულა. ჯუანშერ ბურჭულაძე საკუთარ ადვოკატებთან ერთად ისევ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობაში იმყოფება, სადაც მას უკვე საათზე მეტია, რაც პროკურატურა ბრალის დადგენილებას აცნობს. ჩვენ წესი სწორედ ამ პროცედურის დასრულების შემდეგ უნდა გაგვეგო, პროკურატურა გამოძიებას სუსის მიერ მითითებული მუხლებით გააგრძელებდა, თუ შეცვლიდა ამ საქმის კვალიფიკაციას, თუმცა ამ შეკითხვაზე პასუხი უკვე ცნობილია, რადგან საგამოძიებო უწყებამ საჯარო განცხადება გაავრცელა, რომლითაც გაირკვა, რომ ბრალდების ნაწილში პროკურატურა არაფერს ცვლის. ეს კი ნიშნავს იმას, რომ თავდაცვის ყოფილ მინისტრს ისევ 9-დან 12 წლამდე ვადით პატიმრობა ემუქრება. დამატებით პროკურატურის განცხადებიდან ცნობილი გახდა იმის შესახებ, რომ საგამოძიებო უწყება ჯუანშერ ბურჭულაძისთვის აღკვეთის ღონისძიებად წინასწარი პატიმრობის შეფარდებას მოითხოვს. რადგან გადაწყვეტილება ბუნებრივია, რომ სასამართლომ უნდა მიიღოს, სასამართლოს ხდომა კი არ არის გამორიცხული, რომ გაიმართოს დღესვე და ასევე არ არის გამორიცხული, რომ სწორედ ამ ხდომაზე დაკავების შემდეგ ჩვენ ჯუანშერ ბურჭულაძის პირველი კომენტარი მოვისმინოთ. თუმცა თავდაცვის ყოფილი მინისტრის პოზიცია ისედაც ცნობილია, ადვოკატები ამბობენ, რომ ჯუანშერ ბურჭულაძე თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და როგორც უფლებადამცველები ამბობენ, მისი დაკავება არის იმ სპექტაკლის ნაწილი, რომელსაც ახლა ქართული ოცნება მიმართავს იმისთვის, რომ ამ პარტიამ კორუფციასთან მებრძოლის იმიჯი ჩამოიყალიბოს. იგი თავს დამნაშავედ არ ცნობს. ის მაგნიტორეზონანსულ აპარატთან დაკავშირებული თანხა შეუძლებელია წარდგენილი იქნეს ბრალად, როგორც ფულის გაკეთება, რაზეც შუსი აპელირებს. სახლის პოენტში აქვს კაცო ამას ვადასტურებთ, მაგრამ აქვს შესაბამისი დოკუმენტაცია შემოსავლები, საიდან იყო თანხა, წარმომავლობა და ამის დასაბუთება შეიძლება ეს გავს რაღაც დადგმულ სპექტაკლს ძალიან. ხელისუფლებამ შეიძლება შეიქმნას იმიჯი კორუფციასთან მებრძოლის, შესაბამისად შედეგსაც ვხედავთ. ჯანმრთელობის მდგომარეობა მეტნაკლებად სტაბილურია. ჩვენ ჯერ ველოდებით საქმის მასალების გადმოცემას, როდესაც საქმის მასალები გვეცოდინება, მაშინ უფრო ზუსტად შეგვეძლება ამაზე პასუხის გაცემა. იტყვის თუ არა ჯუანშერ ბურჭულაძე მისი დაკავების ნამდვილი მოტივის შესახებ უფრო მეტს, ვიდრე ამ დრომდე ამბობენ მისი ადვოკატები, ამის შესახებ ცნობილი გახდება სავარაუდოდ სწორედ იმ სასამართლოს ხდომაზე, რომელიც არ არის გამორიცხული აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხზე დღესვე ჩაინიშნოს. ამისთვის სასამართლოს პროკურატურამ უნდა მიმართოს, თუმცა პროკურატურა ჯერ კიდევ ბრალის დადგენილების გაცნობის პროცესშია. ეს პროცესი მიმდინარეობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობაში წინასწარი მოთავსების იზოლატორში, სადაც როგორც ირკვევა ჯუანშერ ბურჭულაძე კლინიკიდან გუშინ ღამით გადმოიყვანეს. ის მანამდე შეგახსენებთ, რომ იმყოფებოდა კლინიკა ჰელსიკორში, სადაც დაკავებისთანავე მოათავსეს ის სუსის თანამშრომლებმა, რადგან როგორც საჯაროდ გავრცელდა ინფორმაცია, ჯუანშერ ბურჭულაძე მანამდე მიღებული ტრამვის გამო წოლით რეჟიმში დარჩენას საჭიროებდა და ის შესაბამისად საჭიროებდა ექიმების დახმარებასაც. მას შემდეგ კი რაც კლინიკა დატოვა, ჯუანშერ ბურჭულაძე უკვე იმყოფება, როგორც გითხარით, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობაში, სადაც მას საათზე მეტია პროკურატურა ბრალის დადგენილებას აცნობს. ჩვენ სწორედ ამ პროცედურის დასრულებას ვუყურებთ.